Alter, ein paar Schüler, weil jetzt Sulach Lachas, es gibt es 10, als die Gachta zieht dies. Tuen gadaut geht, et rom man, si asrulos, ger tavisi musika, schemdeki, sinfoni oli orkestris tanchlebit, misi ve scherceuli, mit arbulubi, schestagovicis, neue Sachertepeno, konzertis, sachit. Programmaში მითითებული არ ამ თავდაპირველად ის დაუკრავდა თავის ხუთი პიესისგან შემდგარ ციკლ სახელწოდებით აჭირა, მაგრამ მე კონცერტის მზადების პროცესში გულში მან ისურვა პატარა ცვლილება, ამიტომ მე დავაანონსე. ესე იგი თავდაპირველად როდესაც ცოტნე გამოვა, ის დაუკრავს ორ პრელუდს თავის შექმნილს, რომელიც ეძღვნება კარლ-ჰაინც შტოკჰაუზენს. თავის თავად ის, რომ თანამედროვე ჩვენი დროის უდიდესი ნოვატორი კომპოზიტორის შესახებ მან იცოდა, ესეც თავის დროზე ჩემთვის იყო დიდი განსვითრების საგანი. თუმცა ჩვენ გვქონდა სპეციალურად ამ კონცერტისათვის ვამზადებით მასალებს და ჩვენ ჩავწერეთ დიალოგი მუსიკაზე მასთან და ჩვენი საუბრის დროს მან ისე მესაუბრა და საერთოდ ისეთი სიღრმეები აქვს, ისეთი დამოკიდებულებები აქვს, ისე იცის მუსიკა, ისე იცის თანამედროვე მუსიკა. ყველა ის კომპოზიტორი, ვინც დღეს მსოფლიოს ყველა წერტილში ქმნის ნაწარმოებებს, ისე შეუძლია მიმოიხილოს ყველაფერი, თუნდაც დირიჟორები, თუნდაც შემსრულებლები, მას აქვს ყველაფერზე თავისი საკუთარი პოზიცია, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ის პატარაა, არის ძალიან სერიოზული და ძალიან ღრმა და მართლაც საოცარი. აი ხოლო შოსტაკოვიჩის შემდეგ დაუკრავს ის ატილას, რომელიც ბოლო დროინდელია, უკვე 10 წლის რო ხდებოდა მაშინ შექმნა, ხოლო თავიდან რასაც შეასრულებს, ის უფრო ადრინდელი პერიოდის მისი ნაწარმოებია. მაგრამ ვიდრე ხა მე და ცოტნე სცენაზე დაგებრუნდებით, მე მინდა თქვენი ყურადღება მივაწყო ეკრანს და თქვენ გიძლევთ პატარა ვიდეო ამონარიდებს სწორედ იმ ჩვენი დიალოგიდან, რომელზეც მე თქვენ მოგახსენებით. დიდი მადლობა. მუსიკას, რომელსაც წერ, რაც მეც მოსმენილი მაქვს და უკვე კონცერტებზეც დაგიკრავს, ისეთი დრამატურგია აქვს და ფორმა, რომ ძალიან რთულია წარმოიდგინო, რომ ეს არ დაწერა დიდი ასაკის და უშოთ კომპოზიტორმა, იმიტომ რომ იქ ძალიან ვითარდება, მე არ არის იმაზე გრძელი, ვიდრე უნდა იყოს ფორმა, საინტერესოა, მე დინამიური კონტრასტები აქვს, ხო, ძალიან ბევრი ისეთი რამ არის, რომ დაუშვათ შეიძლება ამაზე თავისუფლად ხელი მოაწეროს ჩემი ასაკის და კიდევ უფროსმაც ავტორმაც. არ არის ეს რაღაცა მუსიკოსმა მოისმინა ეგ ჩემი ნაწარმო იმპროვიზაციაც წავწერე და მოისმინა და ნამდვილად ბავშვი არ უკრავს. ბავშვი არ უკრავს, ხო? ეს საზღვარგარეთ მოხდა მე როგორც ის. აუდიო იყო სანატერი და ამიტომ თუ იმის მელს დიდავთ რომ სულ გადავიღოთ ვიდეო, არა აუდიო. და ვიცი რა მაინტერესებს, შენ თვითონ როცა იწყებ მუსიკის შეთხზვას, ესე თავიდან ბოლომდე მიდიხარ თუ რაღაცა ადგილებს ამუშავებ? აი პროცესი როგორია? იმპროვიზაციებით ვიწყებ. ანუ მაგათაც აი ცემი კონცერტის დროს, როცა მუსაობდი, ბებია მიდიოდა თავის სამსახურში. მუსაობის დროს აკეთებდი რაღაცა იმპროვიზაციებს, უცებ რაღაცას წამოუკრავდი ხელი და იქ რაღაცას უცებ მომეწონებოდა და ვაგდენებდი. მე ვცდილობდი დამახსოვებას, მე მოდიოდა ბებია თავის სამსახურიდან, აი რა მომიგონე და ვაკვირვინებდი და მე იმ კომპოზიცია გამოდიოდა და მე წყვიტავდით რა კომპოზიცია უნდა ყოფილიყო, მე კომპოზიციას წერდი, მე კიდევ ვიფიქრეთ რა უნდა გამოსულიყო კონცერტზე. ანუ რა გაგეტანა უკვე პუბლიკის წინ. ესე იგი გამოდის, რომ შენ რაღაცებს პოულობ, რომელსაც იმახსოვრებ, იმიტომ რომ მოგწონს, მაგრამ არის რაღაცა და უშოთ რასაც აგდებ. კი, ბევრია ძალიან და იმპროვიზაციები ხანდახან ისეთი კარგები გვაქვს და არ ვიწერთ და მეტინი ხანდახან არ იმახსოვრებს. რომ ძალიან წეცოს არ ვიწერ. იმდენი ორკესტრის ნაწარმოებები მიტრიალებს თავზე. შენ იმე? ხო, ჩემი იმე და ბებია მეუნება დაუკარე და ვიცი რომ მე გარგმულა პიანინოსთვის, იმიტომ რომ ორკესტრისთვისთან და მე ბებიას მეუნები რომ არ დაუკრა. არ დაუკრავს ორკესტრისთვის არის. და დაუშვათ თავში გიტრიალებს მუსიკა ორკესტრისთვის. ესე იგი ეს ნიშნავს რომ შენ ფიქრობ და გესმის შენი მუსიკა. ეგ ორკესტრის თავს იმპროვიზაციებისავით არის. უბრალოდ თავში მიტრიალებს. რომელსაც არ უკრავ, მაგრამ ეს იმპროვიზირება ხდება თავში. თავში, ხო და გესმის ტემპერი, ანუ გესმის რომ დაშვები? დაუბივარ იქით აქეთ რომ
ასე აუ მე ციცი როდესაც ორკესტრის მუსიკას ვიგონებ დავრბივარ. ანუ აქ როცა ვფიქრო. ხო, ესე იბედივით ასე. თელავზე მოყევი ელისა ვისლაძეზე. ანუ ხო, ეგ წევედი და რომ პირველად 2 საათი მოგზაურობდი და რატომ და რა ჩახვედი? რატომ მიდივარ ეგ 2 საათი ძანდება და მოცავდით ისეთი ლამაზი იყო ხაერი. ხაერი? თევზისავით რომ თბილისი ხაერი რომ მოკლია მე ისე ვიყავი. მომამოვედი და მითხარი კონცერტი როგორ შედგა? კარგად ჩაერა? ხო, კონცერტი თაი არა, კონცერტმა თაი არა, სკოლაში, თელავის სკოლაში, სადაც ცემი ბაბუ თეატრს ესო დაუკრა. შენი დიდი ბაბუას სახელობის არის, ხო? ნიკო სულხანიშვილის. ანუ მე პირველად დავინახე ცემი დიდი ბაბუას სახლი. მართლა? კი. ნახე? კი, ეგეთ პატარა ყარელი თელავის თეატრის გვერდით იდგა. თავის თეატრის მე მომცავედი იქა პირდაპირ მოხვდით ელისა ვირსაძის კონცერტზე ოისტრეხის კვარტეტთან ერთად და უკრავდნენ ძალიან კაკ ნაწარმოებს, მაგალითად ჰაიდნი. მაგალითად ჰაიდნი. და მოცარტს. არასდროს შეიძლება შეიძლება მიკითხავს და ირინა გახსოვს შენ? კი. და უკრავდი მაგ დროს? ეხა ეგეთ ნაწარმოებს არა. უკვე პოკოფიევის ეგეთ საბავშვო რაღაცებს უკრავდი და უკვე რა მე დავიწყე დავკრა 5 წლისას მაინც და უკვე ელინა იყო ცოცხალი და ისე უხაროდა. ანუ ელინა ამბობდა რომ ნეტავი დაუკრას რაღაც ზაზი მაინც დაუკრას თუ შეეძლებოდა და რა ზაზი უკოთ რას უკრავ. ისე გაიხარდებოდა ეხლა. რო ნახულობდეს რასაც აკეთებს. მუსიკა მე უნდა მეყვა, მუსიკა ძალიან უნდა და ზაზი მაინც დაუკრა და უკვე ზაზი. ჯაზი კი არა ხო რა. ოკესთან უკრავ. აუ ეხლა რა თქმა უნდა ალბათ ყველაზე მეტად ირინას უხარია ეხლა იქიდან სადაც არის ამ ყველაფრის ნახვა და მოსმენა. შენ ხო გჯერა რომ ესმის? კი აბარა. მეც სულ მეც და ჩემს მგონია რომ სულ ყოველთვის გზნობს რაც ხდება ჩემს მუსიკაში. და დაუშვათ რაიმე ნაწარმოები მიგიძღვნია მისთვის. დედაცემს და უყარდა წვიმა. მახსოვდა როგორ უყურებდა წვიმას, ბნელა იყო და წვიმა მოდიოდა და მიუძღვანი, მაგრამ პატარა და ნინიკოს სემდას რატომ არ უნდა მიუძღვნა? ხო და მე ირინასთვის ვაპირებ რაღაცა მელოდიებით შევკრიბე და მინდა რომ აი ეს მიუძღვნა ეგ დიდი ნაწარმოებები ირინას. როგორ ერთობი ხოლმე? აი ეს ფანტაზია ისე და ძალიან ბევრს მოსმენა მიყვარს ძალიან. მაგედან იმიტომ მიყვარს მოსმენა ეგრე რომ როგორ გავიგე ამდენი ოპერა, იმიტომ სულ მოსმენდი მეც არხით. ამიტომ ჩანს რომ მიყვარს მოსმენა და მე იმის გარეშე არ შემიძლია, ამიტომ მე ბევრი თავისუფალი დრო მწირდება. მე ვი დაუბივა და მარტო მუსიკას კი არ მოგონებ. მაგედან დადგმებს რომელსაც ზეპირად ვიმახსოვებ, მაგედან ერთ-ერთი ვარიკოვსკის დადგმებს ვიმახსოვებ ზეპირად იმნაირ დადგმებსაც ვიგონებ. მე კიდევ სიუჟეტებს. სიუჟეტებსაც იგონებ? კი, სატირებს. რომელსაც არ წერ, იმახსოვრებ. იმასაც ვიმახსოვებ, ასე დაუბივარ და ეგე სირბილში ხდება, დაუბივარ და ვიგონებ. ყოფილა შემთხვევა რომ გაიღვიძე და უცებ რაღაც მუსიკა? ეე, ეგ ფუპილიკი ცოტა ვიძინებდი იქამდე ქონდა. ძილის წინ? ხო და ძილის წინ მე ვიაცონებოდი ღამე და აი იმპროვიზაციები მაქვს. ნუ მე უცხაი დაუკარიო და იყო სადღაც 2 ღამე. 2 საათი. 2 საათი სადღაც იყო და დაუკარიო და რა დაუკრა, როგორ დაუკრა, რომელი საათიაო? რომელი საათი იყო? როდის რაზე როგორ შეიძლება დაუკრა? მე ის დაიმახსოვრე მერე? არა. ან იმას დაიმახსოვრე, ვცდილობდი, მაგრამ მე ხოცა მეძინა. მეგუდებ და თავს არაფერი არ მაქვს. არა ხო. ხახის თინასე. აგიტომ ასე ნერვიულობს და ღერავს ადამიანი რომ თავის ნასწავლი უნდა ხახს აი თიანა დაძვენოს. რა ისწალა და როგორ ისწალა და ამიტომ ნერვიულობს რომ ის უნდა ისწალოს რომ ეგ გამოუვიდეს არ გამოუვიდეს რეპეტიციაზე და არ გამოუვიდეს კონცერტზე. ხო. ამიტომ მაგიტომ ღელავ რომ ფიქრობ თავის თავს ეგრე უნდა დაუკრა, ეგრე უნდა დაუკრა და თუ მართლა ღელავ ასე გამოდიხარ სცენაზე, უკრავ მართლაც მასე. ანუ შენ ფიქრობ რომ არ უნდა იღელვო რომ კარგად დავკრა? აა, პირიქით. ეგ გეხმარება ჩვენა რომ პირიქით რომ არ ღელავ? ხო, აა, მე ვთქვი. ისე როცა ღელავ ეს გეხმარება რომ იყო ისეთი როგორიც უნდა იყოს სცენაზე, ხო? დია, ისე დავკრა როგორც დავკრა, უნდა დავკრა წესით სცენაზე. უბრალოდ რაღაც ყველაფერს აქვს თავისი ზღვარი. ალბათ აი ზედმეტი ნერვიულობაც არ არის საჭირო.
აი პირველად რომ კონცერტი მქონდა ის ნერვიულობდი რომ ვეცხიანად გული მიქცანე ეხლა თერავის ფესტივალზე ეგრე ეგეთი ღერვა მქონდა ნუ უკვე მივეცვიე მაგრამ ყოველთვის ღერვა ადამიანს აქვს თუ არ გაქვს ღერა ანუ ეგ იმას ნიშნავს რომ საერთოდ ფერგი სწორია და ეგრე ხარ გაუგნებული ავთო დავაგდა რა დავუკრა რა გავაკეთო რა ეგ როგორ დავუკრა ანუ ეხა შენ ღერო მაგრამ რაღაც ზღურის სიტუაცია ნორმის ფარგლებში ხო როგორ დავკრა ამაზე ვფიქრობ და შოსტაკოვიჩის ნაწარმოების დაკვრაზე უფრო მეც ფიქრობ თუ საკუთარის ნაწარმოებს ალბათ გამოდის ვითომ შოსტაკოვიჩის მაგრამ სინამდვილეში ორივე პიანი მაინც ხსწდება ამ ნაწარმოებს სწავლა როგორც პიანის ამიტომ ორი ოქტავები ატილაში ოჰო ხო და მაინც ორივე ნაეთ ღერა ფორივეზე მაშინ აბა ეხა რა გადაგრჩენია სულ რაღაც რამდენიმე საათში უკვე სცენაზე შემოვა ორკესტრი ჯერ ჩემი განყოფილება მერე ჩვენი ერთობლივი და მოდი გისურვებ წარმატებას ძალიან დიდ წარმატებას არა მარტო ამ კონცერტზე სენსა მიყვა ჯამთერი ყოველთვის კარგად დიდიზო და ყოველთვის კარგად დაწერო მადლობა დიდი და ასევე შენ კონოდეს ფეხბედნიერი ყოფილიყოს შენი პირველი სიმფონიური კონცერტი ოპერის ქართული ოპერის თეატრის სცენაზე. ნიმადლობა. წავედით.
Thank you.